მოგესალმებით, ჰიპოტელას პოდკასტი 4-იათი ისევ ეთერშია. შეგახსენებთ, რომ ჩვენსაუბრობთ ფანებზზე, ადამიანებზე, ვინც ოყარცხფანები, ყავს ფანები და ასე შემდეგ. ჩვენი დღევანდელი სტუმარია ცნობილი ვეტერინარი ბატონი დავით ნანობაშვილი. გამარჯობა ბატონო დავით. მოგესალმებით. მადლობა სტუდიაში მობიჯეთ სტუდიაში. როგორ ბრძანდებით? სამოშაუთის მე ოჩაღათს, სტილო ოჩაღათი ვიყઓ. ხო, საგიჟეთია, უბრალოდ. ბევრი პაციენტი გყავთ? აა, ისラ მომენტი არის ამ ბოლო პერიოდში ცხოველების აღდნობა გაორმაგდა. ესე ვიტყოდი, იმიტომ რომ ამ კოლონამ გამოიწვია ჩაკეტა ოჯახებში. ხალხის. ანუ და ეს თიტიების დეფიციტი შეიძლება ცხოველებით. პრაქტიკულად ყველა ოჯახში ცხოველია უკვე, ძაღლი ან კატა. რამაც გამოიწვია თავისთავად ვიტამინების მოთხოვნა. პარალელურად, კვეთენარ კლინიკები მაიზამაიზ ბევრია და თბილისში და თავისთავად გაორმაგდა სამუშაოები გამოდის. ო პრინციპში მეც შარშან ერთის წილის წინ ა ვიყოთ ახლა, აბათ ბავშვები, ხო, რა თქმა უნდა. იცით რა, ბავშვები არის მოტივაცია იყო ჩემი და ჩემი უოლეს სურვილი, რასაც დაიმატა ბავშვის უფросის განსაკუთრებული სურვილი და მე ვფიქرت რომ როდემდე გ윈დოდეს ასე თელოჯახს ძაღლი და არ მოყვავდეს და მოიყვანეთ. ძალიან кайახ შევანია. მაგაზე უკეთესს აბათ ადამიანებს ვერ გააკეთებს ძაღლი ცხოველთა დაცვის დალი ბავშვები, სულ ხარი აბსოლუტურად. ნამდვილად კარგია. შეიძლება უფრო მათი იმუნის სისტემიდან, გაცილებთ უკეთეს იმუნის სისტემას ბავშვებს ვიდრე სტეივურ გარემოში გაზილ ბავშვებს ეს ჩემი აზრი არ არის პედიატრას შეგეძლო უკითხოთ ანუ ბავშვების იმუნურ სისტემაზე მოქმედებს ოჯახში წოველი უკეთესობისკენ უკეთესობისკენ კიდე არ კიდე ეს მარტო რო თუ ახსნა სტეივურ გაზილ ბავშვს რომელსაც შეხვდება გრიპის ვირუსი გაციემ ძიმედ წავა ვიდრე ქაშე გაზილ ბავშვ უდაც აქვს უფრო მკარი იმუნიტეტი აჰა ზალ იქ კიდე არ კიდე რაღაც იმ ბავშვთან შეხვებაში რადგან არის მის იმუნიტეტში მაქვს ხო და უფრო გრადია განო ფაქტორების მიმართ ნეშ ადამიანები აღას პстереულ გარემოში გაიზდები და შეგხვდება მე რე ინფექცია ისვით გადაიდან ვიდრე ესე თქვა დაციფირებული ორგანიზმი. უისაც უკვე მიჩョულია ბძოლას, როგორც მიკრობებთან. ეს გავიგე რომ ჩემი აზრი არ არის და ნუ ეს ექიმების აზრი არის. კი ბატონო. ნივესტალმები იყოს ყველა ოჯახში საღლა და ან კატან რა მშველობა აქვს. შინაური ცხოველი. შინაური ცხოველი. ეხა რა დღევანდელი თემა რა შევარჩიე და რაზე შეგაწუხეთ? ჰმ სეზონური დაავადებები. ყველა სეზონს აქ რაღაცა დაავადება ხო ხო აი ახლა გაზაფხულის პერიოდში მე მახსოვს რომ უცებ გავრცელდა რომ ერთი ჭირი წაღლებში და მეორე ვოლიერის ხოლას რო ეცახია. დიახ. აი მანდ როგორ როგორ შეიძლება დაიცვათ თავი დაიცვათ ცხოველები პირველ რიგში ა მოდით დავახსნათ განცხობა ჭირის ვირუსსა და ეგეწოდებული ვულური ხოლაშოვის შესახებაა, ორი სხვა სხვა დამკიდებელი დაავადება არის. უცნა რაღაც სიმპტომებით გავს ხოლება. ხო. ერთი რაც საერთო შევაქონდეს, ამაც გამოიწვია მასული პანიკა, ზოთ მაგან გამოიწვია რომ ხოლება ჭირის ფილტვის ფორმასაც ხოლება, ხოლებით იწება, ესე ვიტყოდი და ეგეწოდებული ვულური ხოლა რეસ્પირატორული ინფექციები არის, მან ბაქტერია პლუს ვირუს კომბინაცია, აიწება ანალოგიურად ხოლებით. და რატომაც გაიგება მოხდა ეს ჩვენ მეგობარი Google-მა, მან დაგუპა ყოველგვარი სახელმწიფოს შეედია პირველი აგდეს ჭირს. აა და რატომღაც ყველა ექიმ აღო ჭირიო გავცელებული. ჭირი კი აღულური ხოლა იყო. და ეს ცაბახდება გადადება რომ პრაქტიკულად ეფექტუულ ზთან შეხებაში 24 საათში გაქვს. სიმპტომები. უბრალოდ განსხვავებული ჭირისგან ძამალე ლაგდება, სიმპტომატიკა და უგორცეს 15 დინარეობს. ხო. და ამ დახარ 7ველი ბოლურ ხოლისთვის კიდე თეთრი კაფია მოაქვს ხო? ხელშიაცა გაეჭხია და დამახასიათებელია ღებინება თეთრი კაპით. და ჭიის დროს არის სულ სხვანაი სიმპტომاتიკა აქვს ჭირს. და რაც შეეხება პრევენციას,აც მე თქვენ მეკითხებით, ხო? პრევენცია მხოლოდ და მხოლოდ წონი ვაქცინაცია და დროული ვაქცინაცია. მესმის რომ 100% იანი ამ ქვეყანაზე არაფერი არ არის დააც ვაქცინები, მაგრამ 95-97% იანი ეფექტურობით არის ვაქცინა ჭირის შემთხვევაში. და მოხარშ შემოიტანეთ ეგ ეწოდებული ვოლური ხოლის ვაქცინებით, ნაზაბური ვაქცინა რაც ხე შეიძლება ჩაცმობა, ჩაცმობა ვაქცინის, რომელიც აქვს ეფექტურობა, ეგეც. რო თქვა აუცილებობა და საციტულო ვირუსია ვოლური ხოლა, ვერა მოიწუებს საციტულო ვირუსი ნამდვილად არ არის, მაგრამ თუ პრევენციისთვის მაგალითად აცვით ცხოველებს, ნუ პოტუა დააგლებს, ცუდი არ იქნება. და ჭირი როგორც ეს იმას ან მეოთხე დას პიქს აღწევს ესე ვთქვა სიმპტომاتიკა შესაძლებელია უკვე ჩიკოვანი გამონადენი ძლიერი ხველება მაღალი ტემპერატურა აპათია სხვა სიმპტომاتიკაც ახლავს თან განსხვავებით ვოლეური ხველის. ხოლისგან კი ბატონო. თუმცა და პანიკების საფუძველიაც ეცეგარი ძლება და პანიკების საფუძველს ვაქცინებულ ცხოველებს უფრო იულად გადააქვს ჭირი სໄວრუსი ვდრე აუცრაც აუცრაც ყოველებს. თუ ანტისხეულები აქვს ხშირი, პრინციპი რა არის ვაქცინაციის როგორი ვაქცინა გამომუშავს ანტისხეულებს და შეხვდება რეალუ გამომწვევს, ებზოოს ორგანიზმი. ჩვენი ხალხი გებობს და სხვანაია, რადგან ვაქცინებული არ მოდაემართოს საერთოდ. ეგ შეუძლებელია. ანუ გამომწვევი შეჭა ორგანიზმი მაიცხდება და ანტისხეულების ტიტრზია დამოკიდებული პასუხი ორგანიზმის, ამიტომ სწორად და შეხარა უპასუხებს. შეიძლება თემატიკა გამოウრინდეს ხოველს, ამათ უი დაავადების მიმართ, მაგრამ ამის შეეულები მოერევა და ეს არის გადაგამოსავალი. როგორც ჩვენ კორონა შემთხვევაში ვფრიან მასივად ხალხს, გვქონია დაგემართებათ, მაგრამ გადაჭად ეიოლ ფორმებში ანალოგიურია ეგეც. ყველა ვაქცინა ამ პრინციპით მუშაობს. მაგრამ ხალხთან ცოტა თულია გაგება თუ მედიცინის კავშირი არა გაქვს, რა შეიძლება ხვდება, მაგრამ გადაიტანს უფრო ეიოლ ფორმებში ან სიმპტომოდ. ჩემს ახს ახალ ვოლერული საცრარ შემიტარებია ვაქცინაცია და დაემართა. ოღონდ აი რო შეიძლება რო ყველა დაიწყოთ რაღაცა დაውレკეთეთ ვეტინართან და შეხედეთო თუ გაურთულდა ან მოუმატახ ყველა რაღაცა მეერე ჯავერიათ მაგრამ მადან მარტივად გადაიტანა რა თქმა უნდა პანიკა არ მოგიწყიათ და იმედო არა ხო პანიკები მანამდე გქონდა ჩვენ ბევრ ამეზე მოწყობილი და ასე რომ ცოტა უფრო ისე ვიყავით მომზადებულები და კიდევ ერთი მომენტი მაგ როცა ეუბნებიან შეიძლება იყოს იმ პიცილე ბული ამ უგაიდეს ხაც აღლებს ხო ну ამის ასე თქვა გაკონტროლებად რთულია მაინც არის ძალიან თულე. ბატონი უყურатღებო, ერთ თეურებში შემთხვევებში, რომელიცაც არ აინტერესებს მეალჭი მიფიცირებულია, გავიყვან პარკში სადაც დიდი კონცენტრაციაა ცხოველების და ნუ იწყება მათ ინფიცირება და ჯაჭვი აწყდება. ყველა თუ პასუხგებლობით ჩვენი მოვეკიდებით ამ სიტუაციას, ამ ვირუსს ამიად შევამცირებთ. მაგრამ ანუ ახდება ეს 20-ს ზაღლების შემთხვევაში რა ხდება? ეხა, ჩემ ძაღს საუკეთესო ძმა კაცი ყავს, ეზოც ზაღლე. რომელთანაც ანუ ყველაზე მაგრად თამაშობს და ეს ვერ მოვაცილებ და ვერ გავაკავებ და ინფექციას ვერ გავაგდებ. ეხლა რო ვქნე ისიც მიყარს. მაგ შემთხვევაში მე ვიტყოდი რომ ისი ვაქცინაციას კარგი იქნებოდა, ცოცხს და ვირუსე კომპლექსული ვაქცინაციას გურცხო მციリー შემთხვევაში რომ თქვენი იყოს დაცული იმისი ვაქცინაციაც აა მაგილი როგორ ხდება ზოგადად, ნუ არავის პრივილეგატივა არ არის, არ ვიცარევალებ ამ აკვაცინაცია ზოგადად. და მე ჩემი ჩიワイ იქნება და ოცე კორპუსში 12 თავში მიუ მის საფარიცხოველია კორპუსი გარეთიანდეს და 10 ოჯახი რაღაც 5-5 ლაი დადოს მაგზაც ეყოფა ვაქცინაციისთვის. კი არა, იმას მე მგონი ზუსტადაც რომ მყავს ესეთი ოჯახი და ძალიან ულიან და მე რო გავიკითხე ძაყულადებას აკცევენ. ეგ კაია, ეგეთი ერთეულებია თქვენ ხა ერთეულს მაგაც მეულებდნენ 100-400 შუა სახელმწიფო სკენ რომ თქვაობაა აცრან. მაგაც დამეწყოთ ანა ბიუჯეტი არ ეყოფა ამდენი ქუჩი ძალის აცრას. მას შევდეთ აიყვაცინაცია და თუ კიდე რაიმე ინფექცია შეამციროთ ქალაქში ყველა ვაქცინაციამდე მოსყვე ბატონო ძახლის და ნაცيبას ხრობთ ჩვენ ჩვენ თავზე ავიღოთ რიგით მოქალაქეებმა ჩვენ ვეთენაბის გულში დაუდგებით ხალხს ხო მაგში სიტუაციაში უსაფრთხოებზე გავაკეთებთ შეღავათებს რაც ჩვენი რეალობიდან გამომდინარე შეაძლებელი არის და ეს კუჩი ძალებს თმასიოთ აწვით ეს ჯაჭვი ჭირიცაც და ეს სხვა ვირუსებისაც გაჭლება. ნუ დროის ამბავია როდის, მაგრამ კეთილინება უნდა გამოხატოს მოსახლეობამ და ნუ მაგამდე ჯერ ჩვენი მოსახლეობის რაღაცი ნაწილი პირქით აგრესიითაც არის განწყობილი. მალავი, მამაგის გაჭობილები არიან. არის პრაქტიკულად ძახიაც ხედავთ სწოველს რომელიც ნაცვალებია ბჭყალებში ადამიანის მიმართ. მოტეხილობა, ტირისტყიები თოფი, როგორც ან იქაც ახმო ყაცხოველი. ამ დროს და લેクイყავდა 6-7 თვის მეტისი კუჩის 22 ისკレ დავითვალეთ მოხwebdriver. ანუ ვიღაცამ დააბა და ისე ეცო და ხალს როეს შე ხო გაიქცევა. ანუ დაბმული ყავდა ისე ვაჭიშავდა სროლაში. ეგეთი შემთხვევებიც არის სადისტური მოქმედებები. და მე რა მანდარხალსა პოლიცია უკვე უნდა ჩაერიოს. სამწუხაროდ თუ დადაფიქსირდა ფაქტი შევაჩუ მეიტანო ვიღაცაზე მაგრამ მოწმე არა ყავს რომ დააყენა. და მანდ უკვე სხვა ძართულია. მექალტეჩია პრობლემაა და სამეს მეთოდი არ შეგვეცვლება, ეს პრობლემას ამთავრდება. ჩვენ ჩვენი წელიწადის როა ჩვენ თავზე უნდა ავიღოთ, თორე უბილეთ ერთ წრეზე. კი ბატონო. აა გაზაფხულს ახ სხვა რამე კიდე ესეთი სახასიათო დაავადება. მეტი პრობლემარ წყილები და ტკიპები რაც ეხლა გავცელებულია, დათბა და იფეთკა ამ დეკეციის პრობლემა. ხო, ეუბნები გაზაფხულისკენ აქტიურდება როგორც ვიცი, ხო? უკვე დაწყებულია. ხო, დიახ, პიკში ვართ ეხლა და წყილებს თავის პრობლემები ახავს, ტკიპებს თავის პრობლემები. აი, მოდი რა გავყვოთ და ის რომ მითხრატ აი წყილი შედარებით უצინარია ხო როგორც ვთქვი. არც ისე რომ თქვა წყილებსზე ალერგია პრაქტიკულად ძაღლების 30-50% სააქვს მის ნაკბენზე. და წყების ალერგია და შეიძლება მოხდეს ძრელი ქავილი ხო? ფხილი ფხასი ფხასი და მე მეწებ უკვე მეواد ინფექციები შეიძლება აქვს ფხილისგან. წამედგინეთ გაკმინათ რაღაც ამ და ჭუჭყიანები ფჩილები დაიკავე ის ადგილი. იმ ადგილს რა მოუ არიფიცირება მოხდება? გაქვს უკვე მეواد ინფექციები. და ისეთ უნიკალური წამალიო წquirrelებმა არ უკბინოს ცხოველს არ მოუგონია, რატომაც ყველა გონია რომ წquirrelს ამას დაასხავს წquirrelი არ უკბენს. სამწუხარო რეალობა ხვანაირია, წამალი მუშაობს პრინციპით წquirrelს უკბენს, ყდება 24 საათი კმენიდან. მმ. მაგრამ ეს მო წამალი არ მუშაობს. წამალი კი მუშაობს მაგრამ ახალ ახალი პარტიები ადიან ზედ წquirrelების. ხო. დღესაც მაუკბინა, ხვალ 30 მაუკბინეს და ეხოცნე კიდე ახალი ავიდა. ანუ ეს აცხდება ეს იცირება. მე წეგანას გითხარით, ჩემი ძაღლი შარშან მყავდა გურიაში და სასწაულად გაუში ბუშები და წაღლი და მთელი გურიის წquirrelები აზრნენ ტოგოზე. აცანო და გემუშავებინა მაინც გადაიცავდი თავს. იქ ვერაფერი ვერ ნახე ხაა უცებ ისეთი წესილი ძალიან მომქმედი წამალი და ნუ დავიწე გაკითხვა, გამოკითხვა, დაგუგლა და რეკვა და ნუ უმეტესობა მითხრა და წავიკითხე რომ თუ ვერ წამალს ვერ შეულობო, ძमारी, გაზავეო, წყალშიო, რაღაცა ერთი წვეთი იოდი თუ რაღაც არ მახსოვს და ეს ამეთით დაবানეო. აა სიმარლერო გითხრათ 30%-ით იმუშავა 30%-ით კი პოულობენ მეცურა ხო ანუ ეხა მე არ ვიძახი რომ ეს ძალიან მაგარი წამალია და რაღაც მარა იმუშავა იმდენზე რომ ისეთი სუნი კონდა რო წილი კი არა მეგაბოდილამის ნაციობრივი შუელა პაკეტი მიაჩეთ ხოველს უბრალოდ დაასვენეთ ხო თორე არა რო გითხრათ რომ შედარებით ძალიან მეურია მაშინ უნდა ამზიდეთ ტერიტორია შეцамონთლიანთ ეხა ტერიტორია შეцамონთლია გურიაში არ გამომავალთ შეუძლებელია უბრალოდ კარამერეთუ კეთდაワსკი アドванტიკსი gaukethe saqelo da jvaritseria mshnenvat ano kombinatsia gamoiqienet magazdebot marto tsvetebi marto saqelo zal motsal ozhakhitskhovs da utakhitskhovs kargi eti ragatsa gamudgeba ramodetsa komentuli magaleti magaletsa qavs kuchaashitskhovle gatqavs aseinodi gishia mandu kombinatsiaze alaparaki tsvetebi plus saqelo van abi plus tsvetebi და ნუ კომბინაცია რამდენიმე მედიკამენტი სულაც თაიათ შეაჭერო. კი, ტოქსიურია, ორი აზრი არ არის, არ განიხილება საერთოდ ტოქსიურია. მაგრამ აი იყოს ასორზე რომერი ჯობია და ინფიციდეს ყოველი და მე იმას უკუნალო თუ ამ მედიკამენტით ნაციობრივ ზიან კი მოგაქვს, მაგრამ სამაგიოთ გადააჭეს სხვა სხვა დაავადებებისგან ჯობია მაინც მედიკამენტები დაამუშავო. და აი ეს アドვანტიკს რო ვასხავ. ხო. რამდენი ხანი აქვს მოხმარების ვად? ინსტრუქციით თეთი და რეალობაში 3 კვირა. წოთების აღლების მიერ მედიკამენტები ექთიერება. თუ ვთქვათ გითა მედიკამენტებს ევროპულს მსგავსიაब्स ანაა იგივე აქვს მაგრამ მაინც იშლება სტრუქტურა მაგისი ვითომ შეცო აღხდება კანი და თვებს გრადიად თქვა ეგრე არ არის და დაბანის შემთხვევაში რა თქმა უნდა საერთოდ ძალას კარგავს სავარაუდოთ ხო ამცირებს მის ეფექტს ბოლომდე არა იდეაში სტრუქტით არა მაგრამ ყოველდღიური რეალობა შოუს პრაქტიკოსი يكي მივეხარე რო კი ამცირებს გააცოთ მონადირე ძაღლების შემთხვევაში რომლებიც დარბიან წეტყრე და ჭაობს შედიან მათი წეთების შემდეგ გავაუშვა უჭური მოთქიებები და წყლებითიფიცირებული ზაღლი. ამიტომ მაგ შემთხვევაში რომ ადამიანები ძალებს შემთხვევაში უ laparakot მუშა ზაღლების შემთხვევაში აფსვაძლებს, რომელიც აუტოქსიურია, მაგრამ სამოგეძალს გადაარჩენს. დორწყლებზე ალერგიული ფონი და კავილი და ინფექცია ეტია და ოცახთებათ ტიპების გაინფიცირება სხვა სხვა დაავადებებით, იგივე ლაйма, ბორელიოზი, ანაპაზმოზი, ელიქიოზი, მათ უფრო ძიმეთ მიდის მე როგორი სიტუაცია და პრაქტიკულად ძალიან ტოქსიუდა ძიმედი კამენტებს ვიყენებთ რო რამენაირად მე ის დაავადება დავამარცხოთ. სანამ ტკიპებს გადაბწილებს მა კიდე 1 2 კი არა ეს რწილი ადამიანისთვის საშია არა საერთოდ არაფერი არა ახშივე შეიძლება შეიძლება დაكبინოს ეთეორმა მაგრამ ეს არქეობრივია ამ ოკაცოდეს და იხოროს შენში არა ხო მაგა ძანახშიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიი <si> <siessionals>, კონდეს კიბა განხოშკიაც ხო როს დაავადების ახალწოდებაა მარტივად რა უცხნაა ეგ. აა. აი წარმოუდგენია შუბი აი ეს იქსოდნიე კლესშიაც კიებები რაც არის წარმოუდგენია ხალხსო კანს ჭრის, ძურება და იქ ხო როობს. მოიც მასე რა არის? არა. ეხა მაშინ. ეხა ნახეთ მაშინ როგორი კითხვა მაქვს. აა ამას ერთ შემხთა მეზობელი რომელსაც ყორო ჩემძახ 120-30 კიპა და შიგნით იყო შესული, მეორე და ძლივს გამოვათრიეთ. ნახევარი სიმართლეა, ნახევარი თავის ემოციაზე გამორთულია. სააცები ჩავიდა და დაიწყო 60-ლას ამოწოვა, ხო, კი ბატონო, შემდეგ. ხო და 60-ლას ნიშნავს. ანუ კი, 60-ლასო რაღაც თავისი რიტუალი აქვს. მცასრულველია დაატრიალო, კი, ჯერ დაასწრიციანი იოდი და მე დაატრიალე და შეამი. აი, ანუ ხონია. აი, თეურგო ჩავტოვე თავი. ხდებოდა, ეგეთი მოწყვიტავდა, შეიძლება თავი ჩაჭშესში入りთ, ხდებოდა ხოლმე. არც მაგაშია, დიდი ტრაგედია ვაიმე აფცეს გამოიწოს და დაჭიქდება და მე განაკვეთი გაატარო და დაყერები დაადო. ცოტა გაშვადებულიაquela პერიოდი. ხო. თათიქრი არ არის საკმარის. იმიტომ რომ მაგან ცოტა შემაშინ არ მქონია შეხება ჯერ ტკიპასთან რა და ეხა უცებ რო წარმოგიდო ჩემ ძაღლს ტკიპა და იმოს ამას წილად ჩემ მეუღლესამოხტა დილით და მაღვიძებს, რომ ვაიმე დავიღუპეთ. მეთქი რა მოხდა? ტკიპა უპოე ოტოგოს და აბასატა და უწე მოძება და არაფერი ეტყობა მოფხანიზოს პატარაზე გაიკაწრა და სისხლის ფუფખી ხონდა მოცილად შეუვლლებლად არაფერი ისეთი არ იყო იგივე თქვა თქო ძაღლზე შეიძლება დაინახო წამალი კი ასხია მაგრამ კბეინი და 8 საათში მოხდება 6-8 საათში ისკიपा ახალोत्სებული კი მომწოოს სისხლი დაინახო მაგრამ კიბამდე მოწოოს სისხლი რომ ეს წამალებში მოწამულია და მე თვითონ მოვკვდეს ისინი წამალიო კიपा ძაღლზე საერთოდ არავيده სან წვილი ეგეთი რამე არ არსებობს უმებაში თვითონ საყელური არ აფთხოს მაგრამ ბოლომდე მაინც შეაფთხოს მაინც არ არსებობს ეგეთი წამალი და, კაი, აი ეს მოღება, ანუ ის რეალურად არის. ერთი ანიოდი საერთოდები გაუშვა, ის იგუდება მაგით, პატკ პატკი მაგაცებს უშვებს. და მე მარტივ ამსაღებია უკვე. ძაფი უნდა მოახვიო და დაატრიალო საათის ისრის. მარტო ძაფი თუ არა პინცეტი. ჩვეულ პინცეტი შეიძლება გამოიყენო მაგისთვის მოკიდო, თälle დაატრიალო და მოიიღო. randomi bruniunda da raga tsa tsesebi arari shven midat michor gvas khalet moqmedebit viqeb chetavze omighiat kipa de jover davitvli ubraot es kholedebit to tqipa tqipa adamiani za zaghlisa ga a ino anu tqipa gadadis adamians kipa zaghlian keadis tqipa sarhtua a ubraot sarhtua zani tqipa ki arasebos tqipa tqipa ubs bunebashit chxorobs chem gan sheiloba gadavidets zaghlze analogiurat tqipa ubraot adamians tavis davadebebiaux sas tavis davadebebia sis tqipa tu ifitsirebuli iqo raga tskaqotuli davadebit შევატა მე სადაემართოს ლაიმა ბორელიოსაც ვიძახი საერთოდ ზალის ადამიანისთვისაც. ჭეთყეში წამოწვე, ოჯოში აყვيده, წამოწვე და თყიდა წამოიღო ეთკიპა. და ზახს მე დააბრა, ზახლი აშოშე თყეში იყო წამოწეკი ბალახში და გამოდიდა შენზე. მე რა. ნუ ეგ ძალიან აფშოში არ არის. ეგ ზახლის თიპა არ არის, ჩუვი თკიპა, აბსოლუტურად. გასაგებია. და აშოშ თიპა საერთოდ სხვა დაvadeba საერთოდ. დემოდეკოს ეგ ეწოდებული. ადამიანებს სხვა არი ცხოველი სხვა არი კიდე ადამიანებს ძალიან ბევრი ოფიციალური toile წაწამებს ცხოვრაში ადამიანებს და შეიძლება ეცო ესე გაატაროთ კლიკუნი შეიძლება რქონდეს მანატугаც მეერე ხომ მე რატო ტენი ახმე ძალზე გამადო ძალზე გამეგადაგდება იმიტომ ძალ სხვა სახეობის ემართება აბსოლუტურად ადამიანს პასახეობის აქვს თამოლოგებსო კიდხეთ ძალიან დიდი რაოდენობა ყავთ ხალხის დემოდეკოზიანი წაწამებსე მან პრობლემები არაა ცხრობი და ცხრობი ის ადამიანები ვიზუალურად შეიძლება 6 მიხტე რა მხელა ეს ტკივა მიკროსკოპი შეხედას მათ მაგას. აბუ როგორ ამოვიდა. შობიტკიპა. კრიტიკული სიტუაციაა და შობიტკიპები არის შობიტკიპების ზომებია დაინახა. გაბერტი მას. ესეთი ხო სადღაც სადღაცაა. დაახლოებით პატარა კი. და მას დაატკლა და ამოაძროფ. აბი შემთხვევაში ანალოგიური ხდება აბის დროსაც აძლევა აბი ანალოგიის წამლავ და იმის ტკიპაც, მაგრამ მაიცათო ცდება ეს მკდარი ტკიპა მეરે ვარდება? დება ხოთ და დავარდება მაგის გაბრალდება და მე ოთახში მოედება და ყველას დაკვენს და გა გაცხაბერილია ქართული ემოციებით აბსოლუტურად არარეალურია. ხო ეგეთი ბევრი მითი არის ხო რაც გქენთ ქენამდემოდის და მერე გიწევთ ბოგერიება და დაცლა. ეს ისე გეს გამეორებით ყოველ დღე ძალიან რთულია, მაგრამ მიწას ხოთ გამეორება სხვა გზა არ ჩება. ზამბე მითებია მაგასთან დაკავშირებით. კიდე ის მითეოს ახშირთ ყვაი ცხოველი, პკივა და წყილი არ დაემარტება. ეგეს ტყუილია, მაინც დაემარტება, მაინც შემოიტან ფეხი ზახში. ან კარმა დაბერა ბალკონიდან მოგივიდა, მაინც უდა ცხოვოს, რომელიც ახშია, ეს კატა თونزახლია, მაინც ჭირდება დამშავება სეზონზე. კატების შემთხვევაში პკიპერა თქმა უნდა ტკიპა, რწილი צחילס קטבში სხვა დაავადებები გადააქვს პრობლემა სერიოზული კატა ძაღლში სიტუაცი რეზერვუალი ხდება צחילების და კატის თუ ძაღლედაკა ყავს სახში კატას თუ არ დამუშავე ინტენსიურად ძაღლს ვერ გადააქვს ადა რეზერვუარია კატას შეიძლება სისტემატური დამუშავება რატომაც კატები ისე შეიძლებაivot უקורები მაინც ხალხი ნუ კატა ადარაფე არის ხანს შეიძლება განსაკუთრებით ალერგია არ კონდეს და არის ხანდეს მაგალითად არის როצחילები არ აყავს იმე ეგზემპლიას უბადო צחילის დაფენზე არავს ალერგია რაც არი ფრანს პატოზული ორ წილები არ აყავს. თუმცა და ფუშავი ფეისა მე თვითონ შეხვაშე დაინახა მასეთს. და ხდება ბუდე ამ რწილების. და და კატასტროფულ შემთხვევაში შეتوان გავცელებული აქვს ძალბეცვიანი კატები ყავთ, ფუფულა უხუროსონთ. და მეც ვში ვერ ხედავ და რო ვერ ხედავ გონიათ რომ არ აყავს. და ამ დამტკიცება რომ შეუძლებელი რომ არ აყავდეს, გიწევს საათობით. ო დაუმტკიცო რომ არის შეუძლებელი რომ არ აყავდეს. და კატაც არ როგორ დამშავებოდა წვეთებით, როგორ თავის წვეთებით. სწორეს არა, როგორ ძახს და იგივე დაკიპებიც დაკიპია სამურება ისევ იგივე მეთოდით ზეთი იოდი და ასე შემდეგ. ანალოგიური მეთოდიკა გამოიყენება ცხოველებშიც, კატებშიც. ეს რწილები და დაკიპები ბალახებში არიან უფრო? კი, მასიურადთან. მე გამიგია ესეთი არ ვიცი, მითია თუ რეალობა, რომ მოთიბულ ბალახებში უფრო ბევრი არისო, ან მოჭრილ ბალახებში რო ყრია. ვიდრე წოცხალ მობიბინე ბალახშია. დააცახოს აიჭქოს ამ ტარი ბალახთან კატმრავდებიან კიბად როგორც პატბლებში. აა იტალიური ეზოებში არის ხოლმე ცოტვის ტირილი ამ სეზონზე რა. ძველი სახელები სადაც არის სადაფებში იმ სიმნეში და ნიძაშიაც ბრავლდებიან წquirrelები. პირიქით უცაც ამოდიან სახელებში, სახელები უსება ხოლმე წquirrelების სეზონზე. და გუწაც ხომ პატრონის ახსნა რომ ეს ეზოები პატროენोस მოrcყავა რა, თუ სადაფი არ დაამუშავერ წquirrelებს ახში ვერ მოწყობ. და და შეიძლება იქ მინებე პატროინები დიდი რაოდენობა უკვე ადამიანები იქ მინებება რთულია გამოშავებას თუნდაც არ დაფისანეზोसी არა რთული ხსნარებია ძალიან კაპიკები რისხნი წყალში და წყავ ტერიტორიას რა მაგრამ რატოღაც ანეზარებათან რა ვიცი რამოტივაცით ამობენ რომ უფი არ ვიცი უცნობია ჩემთვის მაგრამ სანქტუნა დაიკმინებიან ხოლმე დაიკმინებიან მეკეთება ხოლმე ყველაფერი რა რა თქოს ეს პრევენციაზე ვაფრთხილებ ადამიანს რთეულები მაინც არ გიჯერებენ გონიათ, რომ რაღაც არათიდან გამოწვეული პრობლემას ქმნი არაფრის გულისთვის. თითქოს თუ ადამიანმა არ გამოცა და იქამდე მეხტება ასე უნები. და მე მე მოდი ახლა გუშველეოდა, უბრალოდ მე უკვე დავსვათ პრობლემები ძგება. ყოველს აქტუალურია, სხვათა შორის მარტო თკივისაც აღებს შევეშვათ. სეზონი დაიწყო ყოღოების, ყოღა ლეშმანიოზია. კი. საათულად ენდემური კიდ რა ლეშმანიოზის თვის. კი, და მე ვიცნობ ზახს, რომ ეს ხვენ გადაარჩინეთ ლეშმანიოზისგან. ჰასკი ჯეკი. აჰ, კი ბატონო. და მასიული სახეიოს და სხვა სახელმწიფოებში გასაკუთრებითაცაც წალცავები ეკვალდება ეს ფლებოტომोसी, કોગો არი, მოსკიტეებსაც უტყოდი და ცხორის დამუშავება და მოხდეს ინტენსიურად მოსკიტებზეც იგივე თქვენ პერვატიაც თქვენ ითხათაც თქვენი ხმარობთ ევროპულ ბენდებს. იკავთ ხება წgetElementById კიბა કોગોახათია. კი. რომაც ოატოს მოსკიტებისგან ოტო შემოიტაცეს სახელმწიფოში, ნამდვილად ჩვენთან ენდემური კერა ლეშმანიოზის და ანალოგიური ლეშმანიოზის საერთო ადამიანთა ცხოველის. ესე შეხედეთ გადადის შოთა თუ მას პინძელს ჭირდება იგივე როგორც მოსკიტი მაგრამ ამ დროს საერთოდ და პლუს სამთი დიმედაავადებებში გადის როგორც ცხოველისთვის ადამიანისთვის უნდა მოხდეს ამის პრევენციაც ანუ უნდა ებრძოლოთ სეზონზე ტკივას წღილს და კოქსედროუათ ნ კომბინაციით რამე ერთი მედიკამენტი უნივერსალური ყოველ ფეს უშველოს არ არის ნუ ეს სპეციო ბიუჯეტს უკავშირდება და ძვირი ტანხებსია ლაპარაკი მაგრამ ხეთქვა ცხორის შენახვა იაფიჯდება ცხოველი არის აუტი მომარ არის school-ის შეנახვა არის ესე ვთქვათ ფუფუნების საგან. აბათ, იმიტომ რომ საკმაოდ ძვიადღირებულია და უი ჩემი წინაპრები ძობ საწვენი ნახაშს საწვენი პულზე მყავდა school-ი და მოდი მიუშვებ, ესე არ გამოვა. თუ აიყვანე პასუხიაგე მაშინ საქციელზე და ბონდები მიჭავ იმას ორს ბაურს. კი. იმიტომ რომ ორს შულს უნდა მოვლა, ანალგი მოვლა და ბიუჯეტი შედება იმ school-საც. კი. school-ები ოჯახის წევრი არი და ეს დაფასოვანი აბსოლუტურად და შეიძლება მიკიდებულიtriangleleft. კი. და აი ნახეთ ახლა ოსტატურად დაგისოთ შემდეგი შეკითხვა. ჩვენ ზიარი დამოკიდებული ცხოველი ბოლონდე და ადამიანს არ מבobs როცა რაღაცა აწუხებს. იგივე ტკიპის ტკიპას შემთხვევაში ა როგორ რა სიმპტომებით უნდა მივხვდეთ რომ ტკიპა იყოს? მოეფერეთ, ვერ ვიპოვეთ, მარა ნებისმიერ ტკიპას იმპიცილების შემთხვევაში ტემპერატურა იწება მაღალი დაავადება. ხო მარა ტემპერატურა ზაღლის მაღალი ტემპერატურა არის აი რაღაცის რაღაც ეტაპის მერე მიდიხარო გაუსინჯოთ სიცხე? იმის მენაც დაიწყება აპათია და მოწყენილობა. პირველი და არის უმადობა და აპათია. მაგრამ ჩემი რჩევა იქნებოდა თუ ტიპის გამოხდა დაკვენა ცხოველის მინს უახლოესი 48 საათის მერე მინს ანუ კლინიკაში შეგამუშغانამდე ვეტერინას მიმართოთ. ვეტერინარი აიღებს ეჭს და მე დაავადებაზე და მოახდეს პრევენცია სისხლის ანალიზი გააკეთებს ანათას გააკეთებს ნუ რო თავი დაისღვიოს რომ ინფიცირება მოხდა თუ არა. ინტუჩივე კმენისგან, ინტუჩი კი ინფიცირდება schools-ი. კი ბიძში ინფიცირება მამ კლინიკური ნიშნები და მოამშრავნა. ჩვენ ვეხთები ამ დაავადებასთან გასახმე და წიაც არ ყველა დაავადების პრევენციისთვის, ამ ლებს ვე გაჭყება schools-ის მოყაულ უბრალოდ. ამიტომ საშუალოდ 48-72 საათში ახომ კლინიკური ნიშნები. ანუ მოწენა, უმადობა, აპათია, აგეთამაშება აქტიური აღარ არის. არაბულიურობათი ცევა schools-ი და აა მაქს შემთხვევაში დაუყოვნებლივ უნდა მიმართო რა ჯობია ვეტინერას მიმართო თავი დაიზღვიო რომ ინფექციებისგან და გარტხლებისგან აიცილო თავი ეს ძირითადად ავადდება როგორც ბაბეზიოზია პარაზტია სისხლის ან ადაცემები პიროპლაზმოს ეხლა ესები ბაბეზიოს პარაზტია სისხლის რომელიც ეთოთეტებს ხოცავს და ანემიის სისხლის სისხლის გათეთრებით ბყალებში კვდება ცხოველი სისხლში არდას შეიძლება დავინიშნავობით დერხტება მე5-მე6 დღეს ინფექციებიდან და მე მეხთები ახო პატრონები ესე შემოშადავს უი თუ ეზოში ყავს ძაღლი და უი უძანგვიანია შეჩენქვაში ანუ თუ მოხდა ინფიცირება ანუ მიცება გადაკმეა კიპერისთან 58 სამათობით საათში და ის ამ სამი სიმპტომი შეჩენქი რომ პრევენცია მოახდინოს თუ ეჭვია აიღო ანალიზებს გააკეთებს პრევენციას ჩაატარებს რაღაცა მოხდება გააკეთებს იმისთვის რომ თავიდან აიცილოს და აკაწბასე იქცევა not ats მოწყენა უმადობა პათია კი მაგით იწება ეგეც აბსოლუტურად კი ბატონო ნო კატრიშოს სხვა სპეციფიკური დაავადებებია ჰემორტინელიოზი და სხვა დაავადებები თან სიყვილლეც ახრავს და სხვა თემა არის აბსოლუტურად იგივე სიმპტომاتიკი წება აპათია და მოწყენილობა და მომენტალურად job-ზე და ინას მე მათ მოდე თეატრი დავაყურდები და მე მივიყვან არ იყოს მერემ გვიანი ხო ნახე ერთი კითხვა მაქვს კიდე მაგასთან დაკავშირებით რომ უმადობას რაც შეეხება რაცოთა ხნის ცოტა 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 ხნის წინ იყო რომ არ შეჭამა ჩემს ძაღმას საჭმელი და ეს რომ ახსოვდა ის ვაიმე ცოტა დავბენდი რომ დავრეკე და რაღაცა აცადე შეიძლება სიცხეების გამო არჭამას ზტორია ამ ძდასული ძაღლები ექვსი თვითან ზევით უკვე ბინები და დიდი ძაღლები წლის მეორე გადიან ერთ ჯატყვებაზე ამ სიცხეში ადამიანი ჭამს იმიტომ რომ მიიღო სიამაუნება და შეიძლება უწუდია ძაღლი ჭამს და ცხოველის გამო რო იარსებოს განსხვავებით ჩვენგან და მაინც ხેલા თანახარჯი ენერგიის ანანეირი არა აქვს. ხო. და ასჭიდება ისივე რაოდენობის აყვები რაც ჭირდებოდა სათანადო პერიოდში. არის ხარჯება გათვავაზე ენერგია. ანუ გაზადის ეჯათყვაზე საღამოთი ძილის შემდეგ. და ეს ხდება ხოლმე საფუძვლის პატრონის პანიკის. და იწება ხოლმე აი სხვა მომენტი მოდოს მოდი ლიშბიჭამოს დედიკო შემოეულოს ამას იწება ხორცის მეცემას იწებენ, კვდით მეცემას სოსისის იმას ჭამსი ხარული ძაღლი. აი მაგათ როის sakitkia, მაგრამ ყო და ეს დონდა პანიკაში არიან პატრონები დაიციან და ქნან იჭებენ ხოლმე ძაღლის წყავებში მოцамლას. რაღაც მოხდება აჭმევენ რომ რომ ღონს ჭამოს. ოქეი, მე მე ადრეს შემირევია რაღაცა ცოტა ხაჭოშეურია რომ იქნებ ეს არ მოწონს და ესე ხო ვიცი რომ შეस्तो მაღა იმის მე მე ვერ ვირამე ვისწავლე და ეხა მე ეჩობა წყვველი ორი ბაჭი პროგემ რეალი. ეხა მომივა ეს და რაღაცა ჭამს, სტეკულირებს. თქვენ მასწვდით ის თქვენ მასწვდით ის თქვენ თუ გაუვიდა ტრიზას ტრიზას ამინებში განსაკუთრებით. მინები ეს იორკების შფიცები გაიგივებული აი ბავშვებთან. ბატონი დაწყნებული არა ყავს ბავში და რაღაცა აზროვნებით და მენტალიტეტით და ქცევებით, მართლა ბავშვია. სპეკულირებენ, აი მანიპულატორები არიან ისინი 10. ბატონი ტილამდე მიყავთ, აჭანს, შიმშილებს 3 დღე, რო ხორცი მიიღოს, ხო გაასიჯეს ხორცის არხოს. მანიპულირებს ბოლომდე. შიმშილშე გულცკი აერიოს, შიმშილშიც გამაღლდება ხორცი. კი საბატონს შეხედავს თუ არა, ნუ, ცოტახანი კიდე დავიცდი, არ გამაინს გამივა. ან მის მამიდაო, ნუ, მიაჩო ფუფუნებას, იქ და გამიგდინავს ფუფუნების ზიანის მომტანია მისთვის ის კი არა, რომ მე თუვიეთ ერთი ნივარ ბოროტი ადამიანი ვარ. ის ფუფუნება შემოიგიტება შენვე თუდად და თქვენ მეგობარს თუდად. და შედეგები თუდი იქნება მაგისი. მე საბოო ჯამში. მარტო ხორცინა ჭამოს მხოლოდ მო შეიძლება გაჭო და მარტო ხორცი დისბალანსი მოაქვს ძილოვანი საკვები. ცილოვანი მოწამლა მინიძაღლებში დიდებში ნაც ხშირია არ არის მინებში ძალიან ხშირია კი მათ ხორცი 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 საცილოვანი მოწამლაა მე შევესწარი ერთხელ აცხრაზე მიყავდა ჩემი ზაღლი მიყალი და ვიღაც კაცი იყო მოსული პატარა საყვარელი ზაღლით რომ აი ვერ გავიგე რა წვადის ნაჭერი ვაჭამეო გორის ხო ხო რა ბა აჰ და აიხარ ისე უყუარ და იმას სულ ნაჭერს არ აჭმერდა აი კონიენი ნაჭერი აქვს გადაგდებული და აჭობა პატარად იმას. ზუკას რომასაც ნუ რაღაცა მე მეუცელში რაღაცები ადკინა. მე პაციენტი მყავდა კახელი, ძალიან ერთს კახელი ვარ, ძალიან საყვარელი. აჭამდა არაფერს და წამამზე შეუწიმ წوادიო. 3 შამფორზე მე არ უჭამე, ომიფიცებოდა. უი დედა. შედეგები ძალიან ციდი იყო. 3 შამფორზე წადი მე რომ უჭამო. და ხასკებში გაუგიათ რო ყუარ თევზი და პატრონა აცფიქაცაც და წავიდა და ასატრინა, სათალი, გამარილებული. ოჰ გამოყონილ თევზე აჭამა პატარა ხასკის. وي وي ის გოჩე შეჭამა შედეგები ძალიან სუდიო ხო მე ორ წესი ოქროს შუალეთი ქართულებს უჭიერთ ვოტსაფნა ან სულ ყველაფერი ან არაფერის ფილოსოფიით ავარდ და ოქროს შუალეთს დაბალანსება უჭიერთ განსხვავებით ოქროსებისგან იქ ძაღლებსაც ყופის ჭამენ საქართველოს შეფსაცამენ ძაღლები რომ მოსმინო შეიძლება მაგრამ ჩვენ ყველაზე ძაღლები ჭაკუტუნულები არიან თბილისში თქვენ მოვლიძარ გამხდარი გინახია მემყავს გამხდარია ფორმაშია ფორმაშია ამაც ინფორმაცია აიღეთ გამოצდილ ხათ უკვე და არა არა ხო და стиલોб ძალიან და სახში გიგაცებს გაასინჯებ ყოველთვის უგუნია ჩამეთ აბა ხორცი მიეც ყოველ დღე აი მე როგორ რა უკვე ძალას სახში რომ იცვადეთ ეგეთი რაღაცეები სამ დღეში საკუთ საფარგა გაიყაება თავის ბალანსები ისწوي ეს მე აღარ მინდა მინდა ის kêბელი რაღაცეები და მეი წקב უკვე თქვენ პრობლემები რა გააკეთო რო ვარ იცი პროდაუბრუნოთ ისე თებო ხო ეს და ძლიერებს ლეშმანიოზები და პარაკეთ ანუ მოსკიტი განსაკუთრებით აქტიურდება 6 საათის შემდეგ ეს მოსკეთი გა ის გამოდის სანადიროტ ჭალებში. ზაღლი უფრო მის ძველია მის ცხელის ტემპერატურით ვიდრე ადამიანი. მაღალი ტემპერატურა აქვს და ამიტომ ის კი. და ამიტომ მის ინფექციების საფთხემეთია ცხოველის. ამიტომ თუ ყავთ ცხოველი და გაკყავს მაინც 6 საათის შემდეგ იგივე კუსტფაზზე ან ლისისტფაზზე სადაც წყათაცავია. სადაც უყორთ ყოვებს ცხოვდება. ჯობია თავი შეიკავო ან დაמושავებული მაინც იყოს ცხოველი. ყველა ტელეფონ დაიჭი დაიმუშავოთ დაიმუშავოთ ამანტე რეპრენდენტივით. ცხოველ chợ დამუშავებული უნდა იყოს. ზღვაზეც არის ლეშმანიოზის მოსკიდის საშიშროება. ناقლებად ბათუმიდან ناقლებით გავდენობის ცხოველებია ლეშმანიოზით. ძე წყარო არის თბილისი და კახეთი. ჰა. მე გიმობი საკუთარი საკუთარი გამოცდილებით, ეს სტატისტიკა ოფიციალური არ არის. მაგრამ მოცეთებისაც შეცხოვრო უმეტესობა არის თბილისში ან კახეთის რეგიონში. აი ეს ჩემი natsnobi ძაღლი კახეთიდან ჩამოგიყვანეს. ძან გავცელებთ, გავცელდა. ნახეთში და გიბებსაჩე ხება მონადილე ძალ შემთხვევაში, რომელიც ნადირობენ აქტიურად წეთწეს, იმათვის მე ვიწყოდი ფუტეს შექემო და აბის მიცემა უფრო საფრთხოა მისთვის. კი, ტოქსიური ამდიკამენტი არ დაო. მაგრამ ტიპის გაინფიცირების შემთხვევაში, და დიდი დათობით ინფიცირდება ის. მე იმკუნალობა უფრო მეტად ტოქსიურია, ვიდრე ის აბი თავის როზე რომ ისცე რა. და წეში ღრეში დარბის. ჭაობში შედის. და ყველა ვარიანტიში მედიკამენტი ასაღლებოდა წეთერ მარტო არ დაიცავს მას. კომბინაცია გვჭირდება. ატრე ისწავლებული بودა უნივერსიტეტში რომ თაში მეგონი 1500 მეტრი ზევით კიპები დაწრილები არ უნდა იყოს კიპები არ უნდა იყოს კოჯორში იდეაში კიპა არ უნდა იყოს მაგრამ მაგრამ მუტაცია განეცადაquela ფერმა და ყოველთვის შეიცვალა ერთი ას გასწავლდნენ და მე ეს რეალობა რაც გდება ყოველწლიურად რაღაც რაღაცები იცვლება და ჩვენც მივყვებით სხვაგზარად ხო რა უნდა გალობოთაც სხვა ა კიპა იდეაში არ მოყევი როგორ თაში მაგრამ ეს კიპები ყოველგან ხდება აბსოლუტურად უკვე ა და ეხა კიდე ერთი უბედურებაა ნახევარ თკილის წავ ზღვაზე. აი ზღვაზე ნახოთ წყლების რა უდენია. ხო და აი ეხლა ნახე კიდე ოსტატურად გადავედი შემდეგ თემაზე, მოდის ზღვის სეზონი. აა ალბათ უმეტესობა თავის საყვალე ცხოველთან ერთად წავა დასასვენებლად. მუდაიცხა პრობლემა სერიოზული. და წყვის ძარტყმით, დამთავრებული წყლებით და დაბინძურებული წყალში კიდე ინფექციით. მძის ძარტყმს ცხოველებთან მოქმედებს ცხოველებზე? კი. და შეშფოთების ეტალორია, საბატონი მიხდება რა მოხდეს ცხოველს ჩააყვდეს. მართლა? კი. 아무তো ეუნები თუ უყვართ ზაგარი ნარუჯი ქართულად თუ როგორ არის? რუჯი. წესობა რა აქვს? რუჯი. დაწებია აქ პლეარჟეზე ზალუზის გვერდში. იმ ზალ საფარველი აქვს პეწვის კიდეზევიდან. გადახურდება, უბრალოდ. ხო. ცხოველი დაიცავ ნუ გაგყავს მზესში. ან თუ გაგყავს ეს პატარ ნიეტროლი ზალი ყავს კოლეგის ქუშ მაინს დასვი ცხოველი. ზანიახშია დაღობის ფაქტერი ცხოველის გადახურებისგან. ამ ფაჯებს ამანქანში ჩასვამს ფაჯებს არ ჩაუწეუ გადახვედეს ზღვაზე. ხოცალა. მანქანში გზის ცხოველი ღათი ხარ მაღაზიაში აუცილებელია. მე ნებისჯა წევა, რომ სითბუ და ყრა მაინც არ მიიღოს ხოველმა. ამერიკაში კანონია მაგაზე, თუ ხედავ ფაჭვი აწეულია ზალის ის შინი შეიძლება ამტორებ ფანჯარასაც და ვინმე მოგთხოს. ჰმ. მაგაზი, იმતો ცხოლი გადაარჩინე. კანონი ამერიკაში გძალაშია. შეიძლება ნუ რა ვიცი, ამტორ დაგიჭერენ, მაგრამ ეს თოვაში ცხოლი იგუდება. მე შარშან დაიმიღობა შარშან. ბატონი ახლოსაც გადავიდა მაგაზიაში, ზიჩი გაჭერებული მანქანა. შარშაი ხო წამოდგია ქის თქავს. დამიტომა მანქანაში. და წესპირას. ახლოსაცა მასი ო ცხოლი დაგუპული იყო. مشاچات. ამიტომ მასაც თქვა თუნდა იყო და მეორე სასურველია თუ ცხოველ ზღვაზე საერთოდ დაიყვანო ჯობია თაში ცხოველის უკეთესი მთა არის სადაც სიგრილეა ვიდრე ზღვა. დონ თუ მაინც მიყავს და ნუ აღიგელია და ხები დაწაებელსთან და ყავს და იძულებული ხარ მაში რაც არის მაქსიმალურად და თუ შეიყვან ზღვაში აუცილებად არ დაუტოვო ეს მარლიანი წყალი აუცილებელი მე ჩამბავო მტკნარი წყვით ეს დაწაებული მარლიანი წყალი შე შემთხვევაში მე ინფექციის ყარო ხდება. და ბათუმში და пляჟზე ძალიან ბევრი წquirrelები ეგაც გაითვალისწინეთ. პატიკოთი ქიდან წquirrelებს გაშძალია და ბუნებულად ჯეთვილის. იفسები არ წquirrelებით. კიდე და კიდე ვიმეორებ წამალი itself წquirrelმა არავის და არ უკვინოს არ არსებობს ეგეთი მედიკამენტი და დღეში 5 წquirrelი გიქნეს, კი ჯანდაბას 150 გიქნეს რა მოგივა. ხო. კიდე არ კიდე და გაყრეს და კიდე კიდე დაიფხან. მოიფხონ, მერე აქ მარილიან წყალი დაემატება და ინფექციები წიწებ და მე ჩამოდიანი კიდე და არის ხოლმე cholestireyli. მინქა ის და دویც ქონა ვასუნდები ხედა ორი ხო ანუ ძალიან ძნელია ხარო ზაღლები შეცავთ არ წახვიდეთ ზვაზე მაგრამ ძალიან ბევრი ყურადღება მეტი ყურადღება კიდე სასული მაინც მთა რეკომენდაციას მთა სხვა მივცემდი ვეხურმდი ხოლმე პაციენტებს ბახმაროს გამოუწერ ხოლმე ხო შეიძლება ეტირომ დამიჯერე მარტო წაიყვანა თავის გაუმართოთ მაგარი ამ თაჯობია ცხოვelistვის ყველა ვარიანტი ხა ჰასკი სხვაზე თუ თუ არ წაიყვან და იდან შაवली მაინც და მაინც არის იქნება იგივე ისიც სოდუა თქვენ სოდო ხართ პიო 90 ტემპერატურაზე ა მე შეიძლება გიჟდება ცურვაზე მაგალითად. კი ბატონო, ძალ ლაბადორები იგივე. ხო. კარგია, რა ზია ლაბარკელ დაიყვანო, აცურაო პრობლემა არ არის, ანუ წყალი მე გადაავლე, ნარეცყალი. კი, მე მე ნარეცყალია 20. და მოაიდე 12-დან სამამდე რეკომენდაცია რო არის, მძის პიკი 20-აარი, მოარიდე. ხო. მე მან პატრონებს უნდა მოვერიდოთ. კი. მე პატრონებს უყურეთ ხოლმე ნებით ეს რუჯი, კარუჯვა და წوانან ამ პლეიჯზე და ძალსა ერთმერთი მოისაკითქია მეორე უკვე. თავს იწონებენ გვერდზე და მოიცააღლეთ, როცა თურმე არ შეიძლება. და წყალიndeიქonia სუთან. კი. დიფულ დახმარება და ის გაგრილება. ცხოველის. წყალი დაიშოვলো ხელ და გადაუსვა, რომ გამინად გადააგრილო. და შავი ფეის ზაღლებს მითუდეს უჭით მზე. იმდრომისში ბეთვის სტრუქტურა და შავი ფერი უფრო ჩქარშთად ქავს მის ენერგიას და მომენტალ ხუთ წუთში ძალიან აღარ არის. ხੁਰდება მომენტალურად. თეთრი ناقლევად. アルビノシアდან აყილათსთან ურთიერთობაში მაინც ფრთხილად უნდა ვიყოთ და აუცილებლად უნდა იყოს დაცვა მზისგანაც, წვილებისგანაც და ცითბუდაყვისგანაც. ანუ არ უნდა გადახურდეს ხოველი. იმიტომ რომ ის ხოვლის ტემპერატურა ზისად 93-ში 99-მდე ნორმატიულებაა ხოველებში ტემპერატურა და კიდე მეტი გადახურება უკვე პრობლემას უქმნის მის სიცოცხლეს და შებალეთოა დამთავრდეს. აჰა, გასაგებია. და კიდე ერთი საკითხი, რომელიც მინდა რომ თქვენთან ერთად ზეგტო კავიარო. ა მასინაც ავიგდხეს შესაძლო თურმე ზაღლი შეიძლება ჩვეულებრივად გაცივდეს ორპირში შესაძლებელია ხო მართლა ანუ ეგეთი რაღაც ხდება ანუ ნაბანავები ზაღლი რო გარეთ გავიდეს შეიძლება გაცივდეს ჩვენი ზაღლები ხო გაადამიანებული ზაღლები არიან ლოგიკში გასდილ ზაღს რომელიც ჩვეულებრივი არ არის ამ ტემპერატურას რა თქმა უნდა გაცივდება ეზოში გასდილ ზაღს იგივე არ ერთება იგი მოლადი ზაღლებს ან ლაბატორუმშიც მართლა რეალურ პირობებში ცხოვრობს ეზოში და ისო მშოთ დივალზე წას და პუტით ხელში რესურს უყურებს, ორ პირი შემოყოს გაცივდება რა მოუვა. ვიჩოული არის მე თავსადააოჭე გაციებული ხასკი და დავიჭერე უბრალოდ. ლოგიში იყო გაზდილი და უცმაში მოყვა ხასკი, იდია ჯყალგაუნტარიათ, მამა მას მოხერ გაციება. ანუ გაცივდა ჩვენ როცივდებით რაღაცა სურდო სურდოთი ყველაფერთ კი ის ნიგუნიშნები ხონდა აბსოლუტურად, ჩოულებივი, ეგ ზანდი დიშუათობა, მაგრამ Хорошо, мне сгамиквирда, что я выткры, загля შეიძლება гацирда. Это. Гациргосди. Хо. Аналогиურად, როგორცди. Ту матласди, это как в пилонкепше, როგორც упад картулис гамматва, мне мат логически гицევს да гамиафарებს ზეც, аванс. Гациდება, апарамоуа, да гадациба хशिया замс период შეхდება. Сяхшиат плюс 25 градусов температура, ძალიან მოקલેбец виани, да მე гақат миусам температуройაზე чауцмели. ისა ძაღლის ცხოველთა პიერატურა აწყობილია იდეაში ამ +25°C ტემპერატურაზე თელ დღეიქარი. ხო დაარტყავს ეს სკინვა, აბა რა მოოა? ისო სხვა ეცხოვრობდეს და შეიძლება იყოს იმ ტემპერატურას ნელა ფიზიოლოგიურად არ თარმოოა. ან გადახურებული ცხოველის გაყონა მიუწყო ტემპერატურაზე თავლდება გადაციებით. ინტომის ცხოველთა პიერატო ყველააც გადაწყობას მომენტალურად მომენტალურად ჩვენ ყურყა შემოუცხუნდა ისე გავდივარ. კი. ეს პატარათი კლიმატული ძაღლები და მოკლედ ესენი ძაღლები ვერ აცლებენ. და რეაქციის რეგულაციას და შეიძლება ხომე გაზიების მიზანი ეგეც. ეს გაზიები შეიმწავებს ჯერ ხოლმე ალბათ სემინება და ისა ცွှირის ტემპერატურა არის ხო კიდე სიმშრალი და ეგ მითია ცွှიზა ხშიად მეკითხებიან მართლა ცွှით ობიექტოფიკაციას ვერ მიიღებ. ცွှირი ენა ეს ტემპერატურაზე რეაგირებს გარემოს. ანუ ცွှირი თუ შრალია და თბილიარია ესე იგი გაზიებული არის. არა ეს ეგრე ეგ მითია და ძალიან პრიმტიულ მას დაყვნის დონეზე შემდულად შეგეგრი არ არის შეგავ ცივიც კონდეს, სპეციალიც კონდეს. ცივიც კონდეს, ძალჟანტელიც იყოს. აი, არ არის მაგის მაჩვენებელი. პიოიში ხოცახთ ეჭვი გაგვს დაავადებაზე ან რაღაც სຸດზე, ყოველ ტემპერატურა ზომა თუ კანატანიდან. მანთომეთრი უნდა იყოს შუშის, იმიტომ რომ საფარხვა თუა ჩატეხო. აი, დეკადის ყვით რეზისტენტ თერმეტრები, ნაბა ბაზარზე და ჯობია გამოიყენო. რო ჩატეხო არ მოხდეს. და ზაღლის ნორმალური ტემპერატურა არის 39°C. ამ დე ითლება რომ ნორმა არის. და თუმცა შეიძლება გააჩნდეთ ზაზას ზღვის გაუზომო შე 51-ს მიჩვენოს, მაგრამ ეს ობიექტური ინფორმაცია არ იქნება. მოსვანებულ მდგომარეობაში სახ შეამდინია ტემპერატურა. აჰა. ეგ არის ობიექტური ინფორმაცია სინამდვილეში. აა, მოგესწრილებ ძანდი პრობლემაა, იმიტომ რომ ზაღლებს დიდრაუდინობა sals ალერგია, ქიო გავიაუთ ეგ თემა და მაქსიმალურად დაიცავით. ზაღლებე წრებს ალერგიისკენ, განსაკუთრებით მიდერკლებებია თეთრ ზაღლები, იმიტომ რომ ეწოდებולה ალბინოსიბათი თვლებიან ეგენი, და ამინს წარმოედგინეთ. ა მით მათიკანი पिгменти არ შეიცავს მელანინს. და აქა გამიძრა უფრო მარტივად ალერგიულები არიან. კი. With vết სხვა ფერის დაღლები და წყლის ნაკმენზე უფრო წყავეთ რეაგირებენ და უფრო სწრაფად თეთრი დაღლები ვიდრე სხვა ფერის დაღლები. მაქსიმალურად თავიცავთ წყლის ნაკმენისგან. აა თკიპავს თავისუფლებობაოს ალერგიები არ ახასიათებს თკიპებს, მაგრამ ახასიათებს სხვა სხვა დაავადებები. ან როგორაც თქვით გავიያთ გდებს ხელის ლეშმანიოზია რომელიც საერთuat ჩვენთვის და ცხოველისათვის. თეთე ძალունა და ალერგიულები არიან ბოლო ხანებში ჩვენთან კლიმატისგან გამომდინარე, რომ ქათამზეც კი ალერგია აქვს ქაფის ხორცზე. აა ჩვენი მაგა თბილში არსებული დერვაშიwald-ის დაძმარო ავიღოთ. აქ მოქცება ალერგიას, ქათამზე, იქ არ მოქცება ალერგიას. ანუ ასე მეტი ძდება ალერგენების, უფრო ძაფად გასופს ორგანიზმი ალერგიით. კაცა კი არა გავრცელებული აზრია რომ ანტიჰისტამინს მიცენ და გადაგურის არა ალერგია ხო არიყურნება ალერგიული ანტიბადები და ალერგიული ან არა ალერგიული რომ მე რო უნდა მართო და ყურადღება მეაქციო სწორია მაგრამ ხალხს წარმოგენავს ალერგია განიყურნება წამალს მიცენ ჯადოსნურს და ალერგია აღარ ექნება ჯადოსნსას უპრასტინს ხო მაგათაც მოგეთულ დაალევინე პერჯად და მე რაღونو დაემართოს უხსنید ან არაცყოფთ ან არესვით რომ ხელმეორედ თუ მოხდა ინფიცირება ალერგენისგან ისევ დაგეჭება ალერგია თავიდან და წレზეიული ანუ უნდა შეуწყო ხელი რომ ალერგენთან კონტაქტი არ ქონდეს ცხოველს და რა ზიავს ას ალერგია ცხოველს შეიძლება გამერ ალერგენის კომბინაცია იყოს ერთად. ეს რაღაცა ზიანი იყოს, კომბინაცია იყოს. თუ შეიძლება ცხოველს ალერგიულია, მისი ცხოველის ტიდი უნდა შეცვალო. რომ ნამდვილად დაიცვას ის ისიგი ალერგიისგან. და ცხquirrelები ნამდვილად პრობლემა არის. તો ალერგიების ზოგადად ცხოველებში ალერგიების 90% თუ ზუსტმარცხოს ბლაში ალერგია, ცხquirrelის ალერგია ზოგი სეზონზე. да да знала гневида кълебия уфто. Амитом матуаледи аллета татардება, келси таутება. Да ert-ert eti bolo kitkhva mak, ra aris minimumi aptyaki, rats unda kondes, rotsa miuvdiwart dasasveneblad an zogada saxshi ro ragatsa iqos tveni zaglisvisan katasvis gamoqopili. Minimumi ralxshi, amta hormoni, iminto ratgan alergia zloparakopdit, p'ioli shenda kondes hormoni, dexametazoni, prednizoloni, ampulis saxiti. და მე ნუ გაკეთებ ამндай შეცდომას პოლისი მეტყობა მივეცი აბიდან გვინ შეიძლება რომ თუ ძიგმა უკმინა ამ პუტკა უკმია და ზღალი ალერგიულია შეიძლება ახევასაც დაგისივდეს და ლაბადოსან გახდეს შარპეი უწებ ამიტომ ნემსი უნდა სემ ჯობია ინექცია იყოს ნო იქ რეგიდრონის ასურველი არ აღფონდეს აუზებს კაშლაკუჭების კუჭის ხშირია ბატონი პიკნიქს მოიწფობს და ძალს წყალს გადააუგდებს თქმა უნდა ძალიან ხშირად დიარეები და ღებინებები იქ პოსფოლოგელი მაალოქსის კომბინაციად თუ ღებინება რო რაც დაერ შეაჭერო ელემენტარულად ბეტადინი წყალბადზეჟანგი ბინტი ბამბა თათია გაიჭრას და დაანჩენი შეიძლებაც არაფერი რა პირველი ნომერი პრობლემა რაც შევა და ისმა ინდექს ატაზონის ან პედიზონის ქონათან არ ყulit ანუ თუ ალერგიული რეაქცია გქონდეს ანალოგიურად თუ სამედიცინოდ გადიხარ და ძალიყავს აღმოუგფინოს სეზონზე ანთებითი დახმარებაც დექსამეტაზონიას ან ამ უახლოს კლინიკამდე მიხვალო ანუ თან უნდა იქონიო ნემსიჭი ცეც გაუსტავად და პრეზალტა დიზონონი კი ბატონო ნომერი 1 რაც ჭირდება მაგ სიტუაციაში ნუ წყარი თავისთავად არ განიხილება ანუ წყალს შეთუნალევინო სწორად წყალი ამ ციცხეში რომ არ გადახურდეს გადავაჩინოთ კატაც მასე არის თუ კატა იმდენად ტემპერატურის კატას ناقლებად კატებსაც ამგზავოთ და ყავთ კატა კონსერვატორიაში ზის კატას შეუცვალოსაც ხრობელი ადგილი და აიყვანოთ ზღვაზე და ასვენებლად და მეწყოთ ჰიპოთეზის ჩავარდება სტრესი და ეცება გარემო პირობებში შეუცვალეს და შეიძლება ერთვია ჩამოს მაგის გულისთვის და კატებს როგორც წესი არ დაატარებელ თან დასვენებლად კატას უნდა ეცხოველია კატა აკავსო შეხრომის სახში და შენ გიტანს და გარემო შეცვლა არ უნდა საერთოდ არანაირი სული არ აქვს და სასურველია ხომ მე როაც მიაყენო ხოვს სტრესი და აქედან გამომდინარე ყავთ ხოლმე სახში და ის ხომ მე ბევრჯერ გამიგია რომ ვიღაცა კატასტროფებს სახში და მერე მეგობარი მიდის აჭმევს ან ვინც ახარია ვისაც შეუძლია ახერხოს რო სტრესისგან სტრესმა შეიძლება ცხოველი დაღუპოს კატა სტრესის ფონზე შეიძლება შეიძლება მას კი მოყვეს ფილტოები და შეეჩაუდეს კატა 15 წუთში ხელში იხასტეში მიიღოს კარემო შეცვლით და აქედან გამომდინარე რო წესი ეიდებიან და ტრანსპორტირებას და ეს პრობლემა აღკვიდკას კუნცაც ხოველს კატასაც ანალოგიოდ უნდა დამშავებარ წquirrelებზე. კი, ეგ ეგ თავისთავად. როგორც ზაღლებს და თეთი კატების ანალოგიოდ ფ ალერგიულები არიან, ვიდრე სხვაფერის კატები.დაცუ ხშირი ბეწვი აქვს, მით უმეტესი გარემო არ წquirrelებისთვის. ზაღლებს რომ მე თავის скеლის საფარის ქეშ წquirrelები. გამიდი მადლობა სტუმრობისთვის. მადლობა. იმედია დავეხმარებით ჩვენ მაყურებელს, მე ერთი კვირით გემშვიდობებით. ჯამთელობას უსურვებ. თქვენცხოველებს, თქვენც და А подробнее. Разbandebodite, matloba.